ჟიურისთან შესახვედრა ბენდი ოვერტაიმი ემზადება სოლიც ზოიკოსთან ერთად. მე ვარ ზოიკო და ეს არის ჯგუფი ოვერტაიმი რუსთავიდან. ჩვენ ერთი წელია რაც ვუკრავთ. ამ პროექტში მონაწილეობა იმიტომ გვინდა, რომ ხალხმა გაგიცნოს. ზოიკო და ჯგუფი ოვერტაიმი. I walk a lonely road, the only one that I have ever known. Don't know where it goes, but it's only me and I walk alone. როგორ ხარ პირველში, როგორ განწყობაზე? კარგად. მაგარ განწყობაზე. შენ რამდენს ხარ? 3. 3-ში? 13. თქვენ მიჭებო? 13. მაგრები ხართ. პატარა ნიჭიერები ხართ. ნიჭიერთა ჯგუფი 1-2-3. აბა, დაი. მიჭენ გვაქვს თქვენ. აბა თქვენიც. გასამხნევებელი. აბა, უფრო ემოციურად, უფრო მაგრად, უფრო ჯიბრულად. აბა თქვენიც. ოჩა ახალი. გამარჯობა ბავშვები. როგორ ახართ? როგორ გძნობთ თავს სცენაზე? კარგად. კარგად? დღეს რა შემოგთავაზებთ? დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ Green Day's Wake Me Up When September Ends. ძალიან საინტერესოა. ისმენთ დიდი ყურადღებით. რაღაცა ძალიან კარგი მინდა რომ იყოს ეს ყოფილი დიდი მოლოდინები მაქვს ბანიკო. 1 2 3. Over time. ემოცია იყო რაღაცა საოცრად გულის ამაჩუყებელი. ბრავო. ძალიან მაგარი საუნდი გაქვთ ეს როგორც თქვენ ეს ხმა ძალიან დიდი მომავალი გელოდება და ზოიკო ძალიან მაგარი გოგოხა შენ ცხოვრების განმავლობაში კიდევ არაერთხელ დაამტკიცებ რომ ადამიანის შესაძლებლობა საზღვარი არ აქვს. ოჩა. დღევანდელი დღიდან თქვენი გულშემატკივარი გავხდი. ბიჭები მღეროდე მთელი ნომრის განმავლობაში. და ალბათ კარგი იქნება რომ უბრალოდ ბექებში ჩადგეთ ბექ ვოკალი რომ მისცეთ. მართლა პროფესიონალები ხართ, რა თქმა უნდა, შეიძლება დიდებისგან არ მოველით და მე ვამბობ კის. ერთი კი. ერთი. მე ვამბობ კის. ორი კი. კი, აბარა. სამი. თქვენ გაქვთ 4 კი და გადავიხარჯეთ შემდეგ ტურში. თქვენ გაქვთ 4 კი და გადავიხარჯეთ შემდეგ ტურში, ბაჭა. მადლობა რომ მოგწესით. ზოიკოს და ოვერტაიმს 4 კი. ჯგუფმა მთელი დარბაზი მოხდა. დარტი, ჯონხები, ჰელენი, ჯო, ჯო, ჯო. ოვერტაიმი.